თავდაცვის ყოფილი მინისტრი გია ყარყარაშვილი ხელისუფლებას მოუწოდებს კოალიცია ქართულ ოცნებაში შემავალი პოლიტიკური ძალების რუსეთთან კავშირი დაასაბუთოს. ამ მოწოდებით ყარყარაშვილი უშიშროების საბჭოს მდივანს მიმართავს და აცხადებს, რომ თუ შესაბამისი დასაბუთება წარმოდგენილი იქნება, ის აუცილებლად გაემიჯნება ქართულ ოცნებას. ყარყარაშვილი იქვე დაასცენს, რომ ხელისუფლება ცდილობს მოსახლეობასთან შეხვედრების მიზნით ჩასულ ქართული ოცნების წევრებს საკუთარ მხარდამჭერთა ჯგუფები დაახვედროს. ისინი კი ქართული ოცნების ლიდერებს ადგილობრივ მოსახლეობასთან შეხვედრის საშუალებას არ აძლევენ. ყოფილი თავდაცვის მინისტრი დიპლომატიურ კორპუსს მიმართავს და შიდა ქართულში მომხდარ ინციდენტებთან დაკავშირებით დროულ რეაგირებას თხოვს. გიგა ბოკერიას მინდა მივმართო. გიგა, ოდესღაც ვიცნობდით ერთმანეთს და პატივცემდით. თუ მე დამისაბუთებთ, რომ ქართული ოცნება ირაკლი ალასანია და თავისუფალ დემოკრატები, რომლებიც არ საარჩევნო სუბიექტები არიან. რესპუბლიკური პარტია. თუ მე ვინმე ამას დამისაბუთებს, რომ ეს პოლიტიკური სუბიექტები, ეს პოლიტიკური პირები არიან პრორუსული ინტერესების გამტარებელი, მე საქვეყნოდ მოუწოდებ ყველა ვეტერანს, ყველა ჩემ თანამოაზრეს, რომ არ დაუჭირონ მხარი ქართულ ოცნებას.